წმინდა თეოდორე სტუდიელი, პარასკევსა შუა მარხვათასა, ვითარმედ მოკვდინებითა ვნებათათა და აღდგომითა სათნოებათათა იქმნების მარადღე დღესასწაულობა და ზატიკობა საღმრთო. გვაკურთხენ მამაო. ძმანო და მამანო, აღვსებისა დღე მოგვეახლების, ვინაიცა შეწევნითა ღვთისათა, განზოგებაი მარხვათა გარდავლეთ. არამედ რაი არს რომელ მივისწრაფით აღვსებისა, მომავალისა და წარმავალისა. ანუ არა მრავალთა წელიწადსა მოქცევასა ესრეთვე აღვასრულეთა და წარვიდა. და უეჭველად ესეცა აღვსებაი და მომავალი წარვიდეს, რამეთუ არა რაი არს მტკიცე სოფელსა ამაშინა, არამედ დღენი ჩვენი, ვითარცა აჩრდილნი წავლენ და ცხოვრება ჩვენი, ვითარცა მხედარი მალე მსრბოლი, ისწრაფვის ვიდრემდის დასასრულსა ცხოვრებისასა მიმაწივნეს ჩვენ. არამედ რასა იტყვიან ვითარმედ არა სასურველ არს აღვსება და ფრიადცა სასურველ და ვითარმცა არა სასურველ იყო დღითი დღე აღსრულებული და რომელ არს ესე განწმენდა ცოდვათა შემოსრულება გულისა, ცრემლნი სინანულისანი, სიწმინდე გონებისა, მოკვდინება ქვეყანისა ასოთა, რომელ არიან სიძვა, არაწმინდება, ვნებანი, გულისთქმანი ბოროტნი და სხვა, რომელიცა რა არს საქმე უკეთურებისა. ხოლო რომელსა პირველთქმული იგი არა აქუნდეს, არამედ ვნებათა მიერ შეპყრობილიყოს, ამას ვერ ძალუძ დღესასწაულობად. რამეთუ ვითარ უძლოს დღესასწაულობად, რომლისა ღვაწლი მუცელი იყოს, გინა გულისთქმითა ხორცთათა შემწვარმან, გინა შურითა დამდნარმან, გინა ვერცხლისმოყვარევითა დანთქმულმან, გინა ცუდად მზვაობრობითა დამონებულმან, გინა სხვათა მათ ვნებათა შემსჭვალულმან, გარნა თუ ვინმე თქვას თავქედითა შეპყრობილი განმსვენედ და დანთქმული მარჯვედ მავალად, რომელ ესე უჯერო არს, რამეთუ არა დაბნელებულთა განათლება, არცა მოქმედთა ცოდვისათა დღესასწაულობაი სულიერი. ხოლო გვწამს თქვენთვის ძმანო უმჯობესი და მახლობელი ცხოვრებისა. რამეთუ სხვა არა რაი არს ცხოვრებაი თქვენი, არამედ განმზადებაი დღესასწაულისა. რამეთუ იხილეთ ფსალმუნება, ფსალმუნებასა შეუდგნს წიგნის კითხვა, წიგნის კითხვასა წურთაი, წურთასა ლოცვა, ლოცვასა ვითარცა მოქცევი რაიმე, რომელი აღვიყვანებს და შეგვაერთებს ჩვენ ღმერთსა. ჭეშმარიტად კეთილ არს ესე ვითარი ცხოვრება და სამგზის სანატრელ. აწ უკვე ვინაიდგან გვეუწყა ჩვენ სარგებელი იგი აღვსებისა, მისა მიმართ მივისწრაფდეთ და რაოდენცა ძალ გვედვას, ამას ვდღესასწაულობდეთ დღითი დღე, პატიოსანო ძმანო, რომელ არს მოკვდინება ვნებათა და აღდგომა სათნოებათა, რათა მივემსგავსნეთ უფალსა, რამეთუ მან თავადმაცა ივნო ჩვენთვის და ჩვენ დაგვიტევა ხელით წერილი, რათა შეუდგეთ კვალსა მისა და ამას რა ვიტყვი, არა თუ რათა სხვათა განვიკითხვიდეთ, რამეთუ თვითოეულსა თვისი ტვირთი ეტვირთოს, არამედ რათა მადლსა მას ღვთისასა ჩვენდა მოცემულსა გულისხმავ ყოფდეთ და ვმადლობდეთ მომცემელსა მას და ვადიდებდეთ ქველისმოქმედსა მას და თაყვანის ვცემდეთ მეუფესა მას სახიერსა, რომელმან არა ხოლოთუ ესოდენი კეთილი მოგვანიჭა, არამედ ერთგულებით მონებაიცა თვისი მოგვმადლოს და აღთქმულნი იგი საშვებელნი დაგვიმკვიდრნეს და ზეცისა იგი წარუვალი აღვსებაი მოგვანიჭოს, რომლისა ღირსმცა ქმნულ ვართ მიმთხვევად ჩვენ ყოველნი, მადლითა და წყალობითა. და კაცთმოყვარებითა უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესითა, რომლისა არს დიდება და სიმტკიცე, თანა მამით და სულით წმინდითურთ, აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ..